გამარჯობა, მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდელ ვიდეოში მინდა განვიხილო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და ასევე გაჩვენოთ ტუტორიალი თუ როგორ განვახორციელოთ ის. აღნიშნული დღევანდელი ვიდეოს თემა არის თუ როგორ ვნახოთ იმ Facebook მოხმარებლების სია, რომლებმაც დაგვბლოკეს Facebook-ზე. ანუ რომლებმაც ჩვენი პროფილი გადაიყვანეს დაბლოკით რეჟიმში. ანუ დაგვბლოკეს. დიახ. აღნიშნული ასე რომ ვთქვათ ფუნქცია Facebook-ს აქვს გააჩნია, მაგრამ სამწუხაროდ ის არის დამალული ასეთ ფუნქციებს ქვია დამალული ფუნქციები Facebook-ზე, Twitter-ზე და აღნიშნული ტუტორიალის წარმატებით გავლის შედეგად ჩვენ გამოვავლენთ იმ ადამიანების სიას, რომელმაც დაგვბლოკეს Facebook-ზე, დაგვბლოკეს ჩვენი ანგარიში. დიახ, სანამ ვიდეოს დავიწყებდეთ, მინდა მოგილოცოთ ახალი წელი და ასევე სხვა ყველა დანარჩენი დღესასწაულიც, რომლებიც ადრე თუ გვიან მოვა და ასე წინასწარ თუ უფრო ადრე, თუ უფრო გვიან გილოცავთ ყველა დანარჩენ დღესასწაულს, რა თქმა უნდა, ახალი წლის გარდა. კარგით მეგობრებო, შეგვიძლია დავიწყოთ ჩვენი ტუტორიალი. ამისათვის უნდა დავაჭიროთ ზედა მარჯვენა კუთხეში ჩვენს პროფილის ფოტოს და შევიდეთ სეტინგების განყოფილებაში. დიახ, სეტინგების განყოფილებაში შესვლის შემდეგ უნდა დავაჭიროთ ამ დიდ კუბიკს პირველივეს, როგორც ხედავთ, რომელსაც აწერია Account Center. დავაჭერთ Account Centers და აღმოჩნდებით Account Centers-ში, როგორც მოსალოდნელი იყო. და აქ ჩვენ ხედავთ ჩვენი პროფილის ფოტოს და სხვა დამატებით დამალულ ფუნქციებს. ამისათვის ჩვენ დღეისათვის მხოლოდ განვიხილავთ დაბლოკილი იუზერების ნახვას, უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, იმ იუზერების სიის ნახვას, რომელმაც დაგვბლოკეს აღნიშნულ Facebook-ზე. ამისათვის უნდა დავაჭიროთ ჩვენი პროფილის ფოტოს აქ ზევით მარცხენა კუთხეში. დაველოდოთ რამდენიმე წამი. დიახ, და კიდევ ერთხელ უნდა დავაჭიროთ. და ასევე კვლავ უნდა დაველოდოთ რამდენიმე წამი, რა თქმა უნდა, ხდებოდით. ამის შემდეგ უნდა შევიდეთ სახელის განყოფილებაში, name, იგივე, რომელიცშიც არის განთავსებული ყველა იმ ადამიანის სახელი, რომლებმაც დაგვბლოკეს Facebook-ზე. დავაჭიროთ სახელს, იგივე names. და აქ თქვენ ხედავთ ორ განყოფილებას. პირველში უნდა ჩავწეროთ იმ სავარაუდო ადამიანის სახელი, რომელმაც ფიქრობთ, რომ დაგვბლოკა და last name-ში უნდა ჩავწეროთ იმ ადამიანის გვარი Facebook-ზე, როგორც აქვს იმ ადამიანის, რომელმაც ფიქრობთ, რომ დაგვბლოკა, რა თქმა უნდა, მაგალითისთვის რომ ჩავწეროთ გიორგი, მაგალითისთვის არამშია. ასე მოვნიშნავთ გიორგი არამშია, თუ შუა სახელიც აქვს, შუა სახელსაც ჩავუწერთ და ამის შემდეგ უნდა დავაჭიროთ ამ ღილაკს, რომელიც არის მონაცემების ნახვა. მე ახლა აღნიშნულ ადამიანის მონაცემები უკვე გადამამოწმებული მაქვს, რა თქმა უნდა, ვიდეოს ჩაწერამდე, ასე რომ აღარ დავაჭერ, ასე რომ ვთქვათ, ამ ღილაკს, რადგან მე უკვე ვნახე, რომ ამ ადამიანმა ნამდვილად დამბლოკა Facebook-ზე გიორგიმ და აქედან გამომდინარე გადამოწმებას აღარ საჭიროებს მეორედ. მე უკვე მაქვს ზუსტი ინფორმაცია.
რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დღეში იმდენჯერ გამოიყენოთ ეს ფუნქცია, რამდენჯერაც გსურთ. მაგალითად, გიორგის მაგივრად შეგიძლიათ ჩაწეროთ რა ვიცი, ნებისმიერი თქვენი მეგობრის სახელი, რომელიც აღარ გიჩანთ Facebook-ზე და გაგვთეჭვი რომ დაგვბლოკათ, მაგალითად, არ ვიცი, მაგალითად, ნოდარ სამხარაძე და დავაჭიროთ აღნიშნულ ღილაკს და რა თქმა უნდა ჩვენ შევძლებთ რომ ვნახოთ მონაცემები. დაგვბლოკა თუ არა აღნიშნულმა პიროვნებამ Facebook-ზე. დიახ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. ძალიან დიდ მადლობას გიხდით რომ ხართ ჩემი ასეთი აქტიური გამომწერები და არ ვიცი, ყველანაირად ფიქრობ რომ გვერდში მიდგახართ და გვერდში უდგახართ ჩემი ჩანელის განვითარებას. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და აუცილებლად დაგიბრუნდებით უფრო და უფრო მნიშვნელოვანი და არ ვიცი, ყველაზე საინტერესო თემებით, დროებით წარმატებებით და შეხვედრამდე აუცილებლად შევხვდებით ისე. აბა, თქვენი ცით არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა.